Progresi, evoluția, ახალი tehnologiebi, რომლის gareșe უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. Ra siahles ქთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული tehnikis წარმოებელი ფირმები. Ყველაზე უახლესი ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. Შენი ყოველდღიური მეგზური უხილავთ ციფრულ სამყაროში. Gadacema terabaiti. Zaza Chitanavasdan ertad. Radio Imece. Გამარჯობა, თქვენ უსმენთ გადაცემას ტერაბაიტი, წამყვანი ზაზა ჭითანავა გახლავართ. იპო 2015 მოზარდ გამომგონებელთა ამ საერთაშორისო ოლიმპიადის შესახებ ვისაუბრეთ დღესაც. კვლავაც სკოლის მოსწავლე გამომგონებლები ყავს სტუდიაში. გადაცემის დასაწყისშივე ტრადიციულად შევახსენებ რადიომსმელს, რომ პირდაპირ ეთერში ჩვენთან ურთიერთობისთვის რამდენიმე საშუალება გაქვთ. დარეკეთ ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-88 და დასვით კითხვები ან შეგვეხმიანეთ Facebook-ის გვერდზე, ქართული ასოებით Facebook-ში კრიფეთ ტერაბაიტი. ტერაბაიტი. Შენი ყოველდღიური მეგზური უხილავთ ციფრულ სამყაროში. Დღეს ყავს სტუდიაში ორი სტუმარი, მეტი უნდა ყოლოდა წესით, მაგრამ რამდენიმე მათგანი უკვე იმის გამო, რომ გარკვეული ტიპის მიღწევები აქვს და მათი პროექტები, მათი გამოგონებები უკვე გამარჯვების გზას დაადგნენ, სხვადასხვა ტიპის კონკურსებში მონაწილეობის მისაღებად არიან წასულნი და სამწუხაროდ ორი მეათე კლასელი გამომგონებლის გარდა დღეს ამჯერად სტუდიაში არ მყავს. რადიოსნელს შევახსენებ, რომ ჩვენ წინა გადაცემაში ციპო 2015-ის გამარჯვებულები ყავდა. დღეს ჩვენ გვსტუმრობენ გიორგი მარგიანი და გიორგი ბუთბაია, მეათე კლასელები. ძალიან საინტერესო პროექტები ჰქონდათ. გიორგი, მოდი შენით დავიწყოთ. შენი მეგობარი თემური, რომელთან ერთადაც წარმოადგენ პროექტი იპოზე, ამჯერად აქ არ არის. რადიოსნელს ვეტყვი, რომ იგი იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში. მოგეხსენებათ, ლეონარდო და ვინჩი, ასეთ სახელწოდებით ჩვენთან ძალიან საინტერესო კონკურსი იმართება, სადაც გამარჯვებულთა შორის აღმოჩნდა, ხო? თემური და იგი ამ გამარჯვებულებთან ერთად იმყოფება ნიუ-იორკში, ვესაუბრე მას სოციალურ ქსელის საშუალებით და გეგმაშიც ჰქონდა, რომ გადაცემაში ჩართულ გაგვეკეთებინა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ისინი უკვე ამ დროს მოძრაობდნენ ერთი ადგილიდან მეორეში გადაადგილდებიან, რომ მიიღონ გარკვეული ტიპის ღონისძიებაში მონაწილეობა, ამიტომაც ვერ მოახერხეთ Skype-ით ჩართვა ჰქონდა გეგმაში. შენ მოგვიყევი, რა პროექტით გახდით პირველ ადგილოსნები იპო 2015-ზე? ესე იგი, ჩვენ ჰქონდა პროექტი ზემოგაზრდაზე მომუშავე გენერატორი, რომელიც ასევე იყო ჰაერის იონიზატორი და ანუ მას ჰქონდა თვისება, რომ მოეხდინა ჰაერის იონიზაცია და შემდეგ ეს იონები კლავდნენ ჰაერში არსებულ მიკრობებს, რომლებიც ასევე იონები არიან ისინიც. ჩვენ ამ დანადგარს კიდევ ვიყენებდით ადგილზიური თვისებების გასაუმჯობესებლად, სხვადასხვა მასალების შესაწირებლად და ასევე ეს არის ძალიან კარგი ასე ვთქვათ სასწავლი დანადგარი, როცა მოსწავლეს უკეთ შეუძლია გაიგოს, როცა მას უყურებს და აღიქვამს, როცა მას უხსნი, რომ არის რაღაც ელექტრული ველი, ისეს ვერ ხვდება და როდესაც მას შეხედავს, უკეთ გაიგებს, რომ მართლაც არსებობს ეს ელექტრული ველი და ახბადობა მეტი ეხება. ფალტა ინახავს ამგვარად. გიორგი ბუთბაია, შენ უკვე მეორედ ხარ ჩვენთან სტუდიაში. შარშანი ყავი გამარჯვებულთა შორის, წელს ხარ პრიზიორი. წელს რომელი ადგილი აიღე და მოგვიყევი პრინციპში რა გამოსაყოლია სახელწოდებას ამბობს თავისას, ემოციის ამოსაცნობის საშუალება შექმენი, სახის ემოციის. მოდი შენ უფრო დეტალურად მოყევი. მოგესალმებით, ჩემი სახელია გიორგი ბუთბაია. იპოს კონკურსში ავიღე მეორე ადგილი, ვერცხლის მედალი. და ჩემი პროექტი წარმოადგენს სახის ემოციის ამოცნობით ვისწავლებათ ინტელექტუალურ კომპიუტერულ სისტემას. ანუ ეს პროგრამის მუშაობის პრინციპი დაფუძნებულია იმაზე, რომ ადამიანის ყოველა ემოცია, მისი განწყობა აისახება მის სახეზე, ამიტომ მისი ემოციის დადგენა შეიძლება ეგრეთ წოდებული სახის მიმიკური წერტილების დადგენით. პროგრამას უამრავი გამოყენება შეიძლება ჰქონდეს პრაქტიკაში, მაგალითად რობოტ ტექნიკაში. ასევე შეიძლება გამოყენებული იყოს ავტომობილებში, ერთი კერძო მაგალითია იმისა, რომ შეიძლება გამოყენებული იყოს იმ შემთხვევაში, თუ ავტომობილის ღოლი თუ დაღლილია, ეს პროგრამა ამ დაღლილობას დააფიქსირებს და შეიძლება გააფრთხილოს. ასეთი ტიპის პროდუქცია არსებობს, ნოუ-ჰაუ თლად არ არის ეს ამბავი, მაგრამ შენსას რა განსაკუთრებული?
Anu, ce sahis segmentația sahtens, sahis mimicuri tatileba, da, am canozomireba, sahuideba, maciuri sa canozomireba, da, imi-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 
მიმიკების გარკვეული მოქმედებები დამახსოვრებულია და მითითებულია რომ ეს არის სიხარული. ერთმანეთის მიმართ განლაგებაა დამახსოვრებული. ანუ ფენები აქვს შენახული. Და შრეებად არის დაყოფილი რაც საშუალებას აძლევს მას მერე უკვე აღიქვას გამომეტყველება? Ეს სრულიად კომპიუტერიზირებულია და ონლაინ რეჟიმში მუშაობა მისთვის არ არის აუცილებელი, ხო? ანუ ჩაულებრივად როგორც კომპიუტერული პროგრამა ჩართავ და გამოიყენებ. ასეთი პროდუქტის შექმნა რამ გადაგაწყვეტინა? Programirea de dinhania stalo da, m-am picat rom și au dat tu ora ca câteva sahis emoții s-au mutat, da, da, uite cum ușa o da, ca o mi-vita. Da, igive, auto mi-am artule bit rogor picro, rom mes dainer gos. Anu și eleva rogor su cot cu erti magalit romul cu ne automobile și eleva e posgamo ca nebule automobile și dacă ne zbuie camera de coe comritorul de sistema, da, și eleva să da picro sau automobil trolis, dar le lobas. Da, magalit, și ce gurile erau asta, o tam și în motobil lobas, suprosură da asta, o romere, cu atga controlul tro, tu toali i huceba, amazet condes reagire baro, trol scarpul tipi signali misis, da, și unde cu coem trolul mu ahirhes, adecvaturi mu hmedeba. Nu, am și ne arsis de ahlobit, cam o gonebi arsibob, stunța, e sarg. Ușlis chelsi mașiru, tundat șeni gamogoneba, downergot cartul realobași. Norivez Gheorghe Kuyat, da mașin care bit mogbartot trugor berhtebi. Mogli Gheorghe Margian, Gheorghe Budbaia. Romel Winmes, Romeli Metkhengas, aeset zainteresu proiectebis argeni shemdek. Tu dai gavshirdat Winmes sakmiani tsinadebit. Ara ara unde dakavshirebi. Anu sakmiani tsinadebit, ara unde dakavshirebit. Prizebi ira iqo. Meore adgulze ra miiqe. Oskris medali. Da diplomi. Diplomi თქვენ? Ოქროს მედალი და დიპლომი. მეტი არაფერი არ იყო ხო ამჯერად? Da, უახლოესი გეგმები რა გაქვთ? Სადაპირებთ წარდგენას პროექტებისას თუ აგრძელებთ ამ მიმართულებით? Მე გეგმა რომ ლეონარდო დავინჩიზე გავიდე ეს სამთარში ეს და შემოდგომის მიწურულს. Да, ის შემოდგომის მიწურულს. Შენც ასე ხო გიორგი როგორც ვიცი? Да. Თუ წინას არ იცით რა პროექტების გატანას აპირებს, ხო ყველაფერს ვერ მოგვიყვებით ალბათ რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ კონცეფცია, კონცეფციის მოხაზულობა რომ გავაგებინოთ, ესეც საინტერესო იქნება ალბათ ფენელისტვის, თუმცა ჯერ სავალდებულო სარეკლამო ჭრაზე გავიდე და შემდეგ უკვე განვაგრძოთ დიალოგი. ტერაბაიტი, შენი ყოველდღიური მეგზური, უხილავ ციფრულ სამყაროში. Zaza Citanova Gahlor, jurnalisti, ჩემი სტუმრები არიან Gheorghe Margian და Gheorghe Budbaia, 10-ე კლასელი გამომგონებლები. Იმისთვის რომ მოსულიყვნენ გადაცემაში ეს ადამიანები მოწმენ სასწავლო პროცესს, ორივე ბოლო გაკვეთილიდან წამოხედით, ხო, როგორც მითხარით და გამოიპარეთ თუ სკოლის ადმინისტრაცია საქმის კურსშია მაინცა. ძალიან კარგი. Gheorghe Margiani, შენ მეწყვილესთან ერთად, თემურ ჩიჩუასთან ერთად წარმოადგინე ეს პროექტი, რომლითაც აიღეთ პირველი ადგილი, მაგრამ ჩემთვის აღმოჩენა იყო ის, რომ ჩიჩუარი კომაროვის სკოლის წარმომადგენელი თუ არ ვწდები და შენ სხვა სკოლაში სწავლობ. გითხარი რომელ სკოლაში სწავლობ და როგორ აღმოჩნდით ერთად? Მე ვსწავლობ ახალ ლიცეუმში და ჩვენ როგორ აღმოჩნდით გეტყვით, ამ ბაბუა მისი პატონი თემური არის პროფესორი GPS-ში და იგი ასწავლის ასე დადიან მასთან მოსწავლეები რომლებიც აუნობი ფიზიკას ვინც დაინტერესებულია ფიზიკის მიმართულებით ხო და მეც დავიწყე მან იქსიარული იქს თემურის გავიცანი პატარა თემური და საერთო ინტერესები რო ქონდა ფიზიკის და სხვა მხრივაც უკვე გადაწყვიტეთ ერთად გავაკეთებინა ეს პროექტი და გავეტანა აქ გასაგები და ესე უკვე ერთობლივი პროექტით გამოხედით ეს თქვენი პირველი ერთობლივი პროექტია? კი პირველი ერთობლივი საერთოდ ჩემი პირველი პროექტია ეს. აპირებთ გააგრძელოთ მუშაობა თუ არა? Nu am gândit, ai cam eva pire, vreau Marto Gaude, mi-am gândit Marto Gaude, vreau Marto Gaude. Nu, droga n-a hebs. Ola pers. Gheorghe Budbaia, șentui se sahali am baviera, pirola dar gama sulhar, stagieni hara mi martule bitta. Șeni scola da gui sahali, de scola și tuga craime tipis helșet scobarom, ai camugone bis mi martule bitta, este armate bit mușau. Ce mi scola are, sunt tigno marto hucesi, da race heba helșet scobas, ziliterat cola peri, programire ba e cola peri, sahši vistale, da ara scola și. Anu, იქ თუ არის თქო რაიმე კუთხე გამუგონებელთან კონსტრუქტორთა ბიურო ან რამე წრე თუ არის? Არა, არ არის. Თუ მარტო ხარ ამ მიმართულებით მუშავე სკოლაში? მარტო ვარ. Da, შენთან სკოლაში რა ხდება გიორგი? Anu, ამ ინტერესის გადაკვეთა ასეთი ტიპის ინტერესისა სხვა მოსწავლეებთან რომლებიც შენ სკოლაში არიან გაქვს თუ მათი მხრიდან უფრო ისეთი ნაკლებ მოყვარულ დონეზეა? არა, ნა.
Ara ustan ar moqs საერთო ინტერესი ჩვენს ყოველ. Ამ მიმართულებით და ზოგადად როგორ ფიქრობთ, თქვენ ხართ ადამიანები, რომლებმაც დღეს უკვე არსებული ტექნოლოგიური მიღწევების გამოყენებით, ხო, რაღაცეები შექმნენ. Როგორ დაინერგება პრაქტიკაში, რა ასპოვებს იგი, რამდენად განვითარდება, ეს სხვა საკითხია, ხო? Მაგრამ რაც არ უნდა შემდეგ უკვე მან განვითარება არ პოვოს. Შედეგი უკვე დადებულია და რაღაცა შექმენით. Გაგიჩინეთ თუ არა ამან დამატებითი იმპულსი, რომ კიდე უფრო მეტად იმუშაოთ ამ მიმართულებით და სხვა შექმნათ რაღაცა. Თქვენ ორივე მითხარით, რომ აპირებთ გახვიდეთ თქვათ ლეონარდო და ვინჩიზე, რომელიც წელს გაიმართება შემოდგომის მიწურულს თუ არ ვწდები. Კითხვა მაქვს ასეთი: იქ რაც წარადგენთ რაღაც ახალს თუ იგივეს რაც აქვთ უბრალოდ ცოტა სახეცვლილი ვარიანტით? Mă scuza, arată să adgem să opri pe palafezarul, trise. Ca să zic, ara, rați, ce s-a întâmplat, rați, ce-ar fi izbuit, harim, holot. Zici, batarie, ptan, inclinează palafezarul. Zici, elemente, pismi, martul, tu n-ai mușa, ho? Da, am ucen, matim, e să ucat, magic, mai devis cu eficient, un gauz ardot, dar o gorgauzi, tam așa, de gauz. Da, cargia, nu ca nahleba de energie, mi martulebit, ca uta rebuli gezi. Gheorghe, șentele ahtu ba mi martulebit? Am, rachel, ha ba mas, șentele tot swapi de gaz plus, mara. Cer tau șeri ca au zogat de proiecte, este de la fizica asta, vreau tu că nu fizica asta și ha. Fizicis mi martulebit, anu, ahali productit Mihol, șen, ghiu Leonardo da Vinci, se ho? Თქვენი ხედვა პოზიცია როგორია ჩვენ ახლა რაღაც ვისაუბრეთ იმაზე რაც შექმნით რაც უკვე რასაც უკვე მიაღწიეთ ცხოვრობთ ტექნოლოგიების ეპოქაში ვართ ისე რომ თქვენ რომ შექმნათ რაღაცა დიდი დოზით გიწევთ მუშაობა კომპიუტერთან ხო თქვენი ტოლების უმრავლესობა ახლა თქვათ იმ კომპიუტერს მეტწილად იყენებს სოციალურ ქსელებში დროის გასატარებლად ან გეიმინგისთვის თქვენ როგორ ხართ თუ ხარ ჩაკირტიტებული ამ კომპიუტერს რაღაც პროგრამები წეროთ რაღაცა მეცნიერულად დამუშავოთ თქვენი პროექტები და ასე შემდეგ ანუ თქვენ ხო გაქვთ რაღაც თავისუფალი დრო აი ამ თავისუფალ დროს როგორები ხართ Are ușas, rom, Gheorghe, s-mă usminut, Germar, Gheans, mașin, da, vele, ca nu vede tot cu ești. Am ușas, șeile, mă, pară, nu rat, condes, brauzeri, chartuli, romi, tații, crebi, social, luxel, și asum, deși, da, șe, hoa. Anu, e să nit cu înzgap, ro, soț, xel și mudam online și unde e, ho. Și în Gheorghe, bă, tvoie? Social, luxel și zi, tăi, și uita ce odivar. Ძირითადად ინტერნეტში დროს უთმობ რამე ახალი სწავლას, რამე ახალი ინფორმაციის მიღებისთვის. Გასაგებია. Კომპიუტერი თამაშები, სხვრივ როგორ ხართ? Din dros aru ce mai tamașim să aflăm de ce s-a întâmplat și mai mult. S-a scolul ăsta, că-i zgamăm gone blebi, harda. Tu cunii hobby rari, harda, am gamă gone bi, să-i s-a interesua. Putva e smo uspinut, ai raga interese, pski de schwa, ritier tobi. Fizic, ți-i dat fizica mai interese, fizic e foarte interese, burda, computerul tehnologia zarian mai interese. Să ai de nețnubi, am siahle, să-i se cu internetit? Da, internetit. Și în Gheorghe, riti ertobi, garda emisaro, am sacmeze mușaob. Nu, nu, țigne, vei scrituit magalita, dar nu, muzicism o smenit. Ana mea sport. Da. Am gere, dar vreau dacă am avut sport. Da, zogă de tai tana medru e tehnologii ur sam paro sad mi ai rogori gans obaga. Picrop tu are rot, cu atât. Edmet adatski uke damuki de bulivart, mobilurze, socialurxelebze, Tu ასე არ გაწუხებთ ეს საკითხი ჯერ თქვენ. Ну, მე იმას ვიტყვი რა, დღეს ანუ ბევრი ახალგაზრდა ძალიან არის დამოკიდებული მობილურზე და სხვა ტექნიკაზე. Ბევრს არ შეუძლია ამის გარეშე ცხოვრება. Და ეს არც ისე კარგია. Ეს თვითონ ადამიანზე დამოკიდებული, მან უნდა შეძლოს იმდანი, რომ არ მიეჯაჭოს ამ ტექნიკას და ამის გარეშე შეძლოს ცხოვრება. Შენ რა მეაზრის გამოც მაქსურს, გიორგი? Zogadat, როგორ წარმოგიდგენიათ თქვა ტექნოლოგიური განვითარება. Თქვენი აზრით, იგივე მობილური კომპიუტერი, პორტატული კომპიუტერი, ეს ყველაფერი შეიცვლება, დაარჩება იგივე სახით, როგორც არის თუ როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი ლოგიკა მაინტერესებს უბრალოდ? Რა თქმა უნდა, ტექნიკა ისევ გააზრდეს განვითარებას და ყოველდღურად რაღაც ახალი გამოიგონება. ტექნოლოგია არასდროს არ გაჩერდება განვითარებას და უფრო და უფრო მეტი რაღაც გამოიგონება ყოველდღე. Და აი როგორი წარმოგიდგენია ფანტაზიაში მომავლის სიტყვაზე ვთქვათ იგივე მობილური ან კომპიუტერი, ლეპტოპი? Უფრო განვითარებული იქნება და უფრო ხარვეზის გარეშე იქნება მობილური და უფრო უკეთესი. Შენ როგორ ხედავ ტექნოლოგიურ მომავალს, გიორგი? Მე ვფიქრობ, რომ მთავარი მიზანი არის ანუ ახალი რაღაცების გამოგონება უფრო არ არის მთავარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე არის გამოგონებული. Упро мати дахვეცა, ასე ვთქვათ, ანუ ზომაში შემცირება რამე ისეთის. Როგორც მოხდა, ანუ ადრე მაგალითად ფოტოაპარატი იყო, ეხა
ai ha verva dai hoț adreses mobilul să-ți aux camera, dar mobilul smagalitat adrerom camerit sake uigabrita muzica sake usmet mobilul ce guzea cu la ferit atât gama cat. Anu șe împicru pro ufru cava ești cu la peri tehnicuri mahasia teble bis da hoța, vizualuri da hoța, zome și șem țire vede am cu la priz da hoța. Proiecti șekmenit romuzet zi picret, ho? Ahlakunit proiect romuzet picrot. Tu ari tu ani picri samosavali certiliane, ertan meureșem tuvași, istrom kavak eto iseti kamugone bașeuk, naromelis, ragața practicul itul sa zrezidic neba, sa intereso, nebismiri adamian. Istu, tu, ralogic itchem tonul, kamugone bas, ragut hitarcept, ta kamugone bismi martulebas. Mai se va arcema ca tat naikos se same, a halida tan sa intereso, ca în scoabul naikos, fa kamugone bebiscan. Am iazrit, ai mea camugone, ma coltis, ratkunda practica și auzilebat unda e coșe să te beli rugam, că nebuli e coșda, adam ia nu si sasar gebul unda e coș, ukete sopiske, unda se solos, pola peri. Tu în drogur mogeționat, is proiecte virații, ar muadgines, i poriet, tot mece emitoro, carturile bizgarda, sama sam de adam ia ni coș, soplis, soplis, neceam soli, tu în internetul lebi ucune. Drogurii donis proiecte bitiune, nisi niceam soli, drogur picro, tu în gada sahedidan. Am moment să ne ramundem în cartulis, să în proiecte. Dar ușor am zis că mi-a zis că RTT-i cum tot cu alarma sus. Magan cărge la cei cois moment să ne scoie biscan cam ce mulți. La proiecte i-a. Ai să zic că alarma sus at cu ana să cel mai gram își ati ara pe iar condatic. Danat gari i-a. Mulit să se calz. Mi-a zis mama că se vas. Are gulireb. Ai să tot are gulireb des. Mșentuistui, oram, raim, ca să cutre bula ce-i interesa. Ce mi-am zis, cola proiecte, italian s-a interesat, eu, italian s-a interesat, cum o cutre drumul. Ca să gebea. Dar, moglet, cardei emisarul, visea o vrătim proiecte, vzorom, liteți ca ai marge, dar omul zis mușov, s-a mai interesat cu ani logica, roguru curăț, horibas, momos, ratipis, accente pe sacete, dar s-a interesat, este cu ani cola ce-am mutreba, mi-am zis, armate baghisurvot, armodunde, tratolazem tavaria, argiarom, erti, tarmatevit, ar, tomacopil debit, da, kidemușovt, aseve, visurue pro, tkueni proiecte, da, tkueni tanatorle bișeknili producția, kahtes, mșelubis sagani, companie bisfriden, da, șemde cuque, sakmien, tkueni debit, amovide, stroi, scolaperi, coldri, urcore, bașit, ai nerkozda, man, povos, asahua. Didi madluba. Armate pe Bitcoin, madluba radion smelos. Imi stis rogui smenden, da, gada ce matera baiti, sus da derti, curi tem și dobe radion smelos, princip și cuen amo curati s tema razet cu ei po ori atest cu smeti, anu scolis mostauleta, mozarta gamugoneba, am gamugone plebis umete sub cuen umas minzlet, vinzari o imatet visa obret, da, fusureb matro. Armate pe schideu, are erthal mi acțion, umal curiascu, ugue, schoate, mi bit ca în ordot, mușaoba, spirda pireter și nahomtis. Progresi, evoluția, ახალი ტექნოლოგიები, რომლის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. Რა სიახლეს გვთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული ტექნიკის წარმოებელი ფირმები. Ყველაზე უახლესი ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. Შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. Გადაცემა ტერაბაიტი. Zaza, Citanelastaneta, Radio IMC.